როგორ გავაკეთოთ ისე, რომ უცხო ადამიანებმა, ანუ ვინც არ ყავს დამატებული TikTok-ში, მეგობრებში, ანუ ან მას არ ყავთ გამოწერილი, ან ჩვენ არ ყავს გამოწერილი, ან ჩვეულებრივად ორივე მხარე თუ არ არის გამოწერილი უფრო სწორად. როგორ ავკრძალოთ ამ შემთხვევაში, რომ მოგწერონ ჩვენთვის უცხო ადამიანებმა მესიჯები. ამისათვის უნდა გავაკეთოთ შემდეგი. იქამდე კი ჩემი თხოვნა იქნება დამილაიქოთ ვიდეო, გამოიწეროთ ჩემი TikTok და YouTube არხი. YouTube არხი ნაჩვენებია ჩემი TikTok-ის ბიოში. შევდივართ TikTok-ში და გადავდივართ ჩვენს პროფილზე. შემდეგ მაღლა მარჯვენა მხარეს სამ წერტილს ვაწვევით. შემდეგ შევდივართ настройки конфиденциальность. Настройки конфиденциальность. აი აქ. შემდეგ аккаунт. Конфиденциальность. Конфиденциальность აქ. TikTok. შევდივართ. Включено. Статус активности. Рекомендовать ваш аккаунт другим. Синхронизация контактов. Взаимодействие. აქ ჩამოვუყვებით. Кнопка. Упоминание. Сообщение. Кнопка. აგერ сообщение შევდივართ აქ. Настройки сообщений. Разрешение. Кнопка. მერე შემდეგ разрешение. TikTok. და აქ другие пользователи. TikTok. Потенциальные знакомые. Кто может отправлять вам сообщения? ვის შეუძლია გამოგიგზავნოთ შეტყობინებები? Потенциальные знакомые. Кнопка. პოტენციალური ნაცნობები, ანუ შევდივართ აქ. Потенциаль. Куда получать сообщения? Запросы. ანუ აქ запросებში შემოგივათ გეუბნება. Не получать. და შეგიძლიათ მონიშნოთ. Переключатель. ნახეთ. Не получать. Не получать, ანუ არ მიიღო. Не выбрано. Переключатель. არ არის ამორჩეული, ნუ აქ მე არ მოვნიშნავ, არ ამოვირჩევ, ნუ რადგან არ მჭირდება მე. თქვენ შეგიძლიათ მონიშნოთ ეს. შემდეგ TikTok. Другие пользователи TikTok. Кнопка. Другие пользователи в TikTok. შევდივართ აქ. Другие пользователи. Куда получать сообщения? Запросы. Запросы აქაც, ანუ თხოვნები, ანუ მიმეწორის თხოვნები, ამას ვხსნით. Выбрано. Переключатель. ნახეთ. Запросы. Выбрано. Выбрано. Не получать. Не получать, ისევ. Не выбрано. Переключатель. ნახეთ, არ არის ამორჩეული, აქაც იგივენაირად ავირჩევთ ამას, მე ნუ ისევ არ ვირჩევ ამას. ნუ რადგან არ მჭირდება და ამის შემდეგ ვეღარავინ ვეღარ შეძლებს მოგწეროთ SMS-ი. ანუ ვინც არ ყავთ გამოწერილი, ან ვისაც არ ყავხართ გამოწერილი. ან საერთოდ ვინც არ ყავთ მეგობრებში, ანუ ორმხრივი გამოწერა ვისაც არ აქვს. ანუ ის ადამიანები ვერ მოგწერენ. მადლობა ყურადღებისთვის.